საქართველო მეთორმეტე საუკუნე სამეფო ტახტზე აღსაყდრებულია გიორგი მესამე ლომთა უმხნესი და არწივთა უმაღლესი დედოფალია ოსთა მეფის ხუნდანის ასული ბურდუხანი 1166 წელს გვირგვინოსანი წყვილი ქვეყნად მოავლენს მემკვიდრეს ქალს თამარს მეფობისა ქმნის ამ წთომსა რომლის საქმენი როგორც ხელმწიფისა 18 წლის ასაკიდან მისივე მშვენიერების დარად მზესავით გაცხადდება. კეთილმორწმუნე მეფის თამარის ეპოქა არის საქართველოს გაძლიერებისა და აყვავების ხანა. ღვთისადმი მორჩილებითა და შეურყეველი სარწმუნოებით სრულიად ახალგაზრდა ქალმა ყოველგვარ სიძნელესთან გამკლავება შეძლო. მისი ზეობის ჟამს ქართველები არც ერთ ომში არ დამარცხებულან. რაში მდგომარეობს წმინდა მეფე თამარის მეფობის აიდუმლო? ანუ ის წარმატება, რაც მან მიაღწია, ემყარება ძალიან მნიშვნელოვან საფუძველს. ეს გასათვალისწინებელია ყველა ეპოქისათვის. წმინდა მეფე თამარი, ისე როგორც სხვა ქართველი წმინდა მეფეები, იგივე შეიძლება ითქვას წმინდა მეფე დავითზე, წმინდა ვახტანგ გორგასალზე, ემყარებოდნენ მთავარს, რასაც უნდა ემყარებოდეს ყველა ადამიანი, ვინც ცდილობს რომ წარმატება მოიპოვოს ცხოვრებაში. ეს არის ღვთის ძალა. მათი სარწმუნოება იყო იმდენად ძლიერი, რომ ისინი სწორედ აი ამ სარწმუნოებიდან გამომდინარე იღებდნენ უფლისაგან წყალობას. და უფლის წყალობის გარეშე კი არცერთი საქმე არ გამოდის. აი როდესაც ადის ტახტზე თამარ მეფე, ძალიან მალევე იგი მოიწვევს საეკლესიო კრებას. და მისი მემატიანეთ ვასილი ეზოსმოზვალი სწორედ ამას მიუთითებს, უკვე დასაწყისშივე, თავის თხრობის დასაწყისშივე ამბობს იმის შესახებ, რომ იგიო ემსგავსაო დიდ კონსტანტინესო და მოიწვია კრებაო. კონსტანტინე დიდმა მოგეხსენებათ რომის იმპერიაში ქრისტიანობა ოფიციალურ რელიგიად შემოიღო და სწორედ მისი მეცადინეობის შედეგად შეწყდა ჯერ დევნა, ხოლო შემდეგ კი ქრისტიანობა გამოცხადდა საყოველთაოდ მისაღებ სარწმუნოებას. და ეს შედარება შემთხვევითი არ არის. მართალია თამარის დროინდელ საქართველოში ქრისტიანობის ოფიციალურ რელიგიად გამოცხადების საჭიროება არ არსებობს, მაგრამ იყო გადაცდომები, იყო ცდომილებები სარწმუნოებაში, ჯულში, რაც აღელვებდა წმინდა მეფე თამარს, და არა მარტო მას, არამედ ყველა კეთილ მორწმუნე ადამიანს, ყველა მორწმუნე ადამიანს, და ამიტომ სწორედ აქედან იწყებს იგი ქვეყნის მართვას. მან იცის რომ საფუძველი მტკიცე უნდა დაუდოს ქვეყნის მშენებლობას. ამიტომ მოიწვევს იგი ნიკოლოზ გულაბერიძეს უცხოეთიდან წმინდა მამას. იგი მოიწვევს ჯულის მეცნიერებს, ესე ადამიანებს, რომლებმაც იციან კარგად ჯული, იციან მართლმადიდებლური სარწმუნოება, იციან დოგმატიკა. და მიმართავს მათ, რომ თქვენ ყველაფერი გაასწორეთ და ნურაფის ნუ შეგეშინდებათ, ნურაფის წინაშე უკან უნდა იხებს, ნურავის ნუ მოგერიდებათ, იმიტომ რომ მე, როგორც მართველი, როგორც მეფე ვარ თქვენს, ასე ვთქვათ, გარანტი იმისა, რომ ყველაფერი ის, რასაც თქვენ დაადგენთ, ეს შესრულდება. ეს ძალიან მნიშვნელოვანი გახავთ და იგი აჩვენებს აქ კიდევ ერთხელ თავის თავდაბლობას. თავის თავდაბლობას ამბობს, რომ მე ჩვენ დაგემორჩილები თქვენ, თქვენ გადაწყვეტილებას მივიღებ ჩვენ, მიუხედავად იმისა, რომ გვირგვინოსანია, მიუხედავად იმისა, რომ მეფე არის, იგი სწორედ ამას აჩვენებს, რომ აუცილებელია საეკლესიო წესგანგების მორჩილება, აუცილებელია საეკლესიო დოგმატებისადმი მორჩილება. ანუ თავიდანვე მან უფლის წინაშე განაცხადა ის, რომ ესე იგი, საეკლესიო სიწმინდეს, ჯულის სიწმინდე არის უმნიშვნელოვანესი და ამის გარეშე ვერ დაემკვიდრდება ვერცერთი სახელმწიფო მართლმადიდებლური სახელმწიფო მტკიცე ნიადაგს. თქვენ ვითარც ამ მღვდელ, ხოლო მე ვითარც ამ მეფე. თქვენ ვითარც ამ მენენ, მე ვითარც ამ ებგური. ყოველივე კეთილად გამოიძიეთ. სიმართლე დაადგინეთ და გულბოროტი ეკლესიიდან გააძევეთ. ასე მიმართა მან საეკლესიო კრების დაწყების წინ ნიკოლოზ გულაბერიძეს და ანტონ საგირაძეს თათელს. თამარის მზერამ მართლობის დაწყებისთანავე მისწოდა საეკლესიო საქმეებს, რადგანაც აღმატებული მორალის მონარქს თვალში ხვდებოდა ზნეობრივი რყევა ეკლესიისა. მაგრამ რაღაც თქმა უნდა მარტო ეს ამით ამჟღავნდებოდა, მისი სარწმუნოება.
მისი ცხოვრება სავსეა სარწმუნოებისათვის თავდადების მაგალითებით. ანუ იგი მუდმივად ცხოვრობს ისე, როგორც ცხოვრობს წმინდანი. ეს ცხოვრება არის ლოცვით, მარხვით შეჯერებული და ამისგან მოიპოვებს იგი სიბძნეს. იმიტომ რომ ბოროტის მეტყველსა სულს არ შევიდე სიბძნე. და ის კი, ვინცაც სულიერება აქვს, მისი გონებაც იწმინდება, მისი გულიც იწმინდება და რაღაც თქმა უნდა, გაწმენდილი გონება და გაწმენდილი გული არის ძალიან მნიშვნელოვანი, როცა რაღაც მნიშვნელოვან საქმეს აკეთებ, მიცომეთეს, როცა ქვეყანას მართავ. მაგრამ განსაკუთრებით ვლინდება მისი საწმუნოება ძნელბედობის ჟამს. სწორედ თამარის დროს იყო გადაჭიმული საქართველო ნიკოფსიიდან დარუბანდამდე და სინოპიდან არდაველამდის. გაძლიერებული ქვეყნის შემადგენლობაში შედიოდნენ ქალაქები: ანისი, დვინი, ბინჯისი, სივნეთი, არწახი, შირვანი, ოვსეთი, ხუნძეთ-ლეკეთი. ქრისტიანული ქვეყნის ამგვარმა გაძლიერებამ გაამწვინვარა ბოროტიძალა და მუსულმანური სამყარო აღიძრა მის წინააღმდეგ. მთელი ლაშქარი წამოვიდა ათაბაგ აბუბაქარის სარდლობით. შეურყეველი იყო ნებისყოფა მეფისა. მან შეყარა ლაშქარი სრულიად საქართველოსი. დალოცა მეფემ ჯარი, დალოცა დროშა და დალოცა ხმალი. ხოლო თვით წარიხადნა სამოსელი ფერხთანი და შიშველთა ფერხით ამეტეხის ტაძარს მივიდა სალოცავად. ლაშქრის, ხალხისა და ქვეყნისათვის. შამქორის ბრძოლაში ქართველებმა თავი ისახელეს. ხელახლად დაიმკვიდრეს შამქორი და დიდი დავლით დაბრუნდნენ ომიდან. რით ძლია ქართველთა მცირე რიცხოვანმა ლაშქარმა მუსულმანურ კოალიციას, თუ არა თამარის ლოცვითა და ღვაწლით? და რას ხედავთ ჩვენ? როგორ განაგებს ამ შემთხვევაში, როგორ მოქმედებს ამ შემთხვევაში წმინდა თამარი? იგი ლოცავს ჯარს ხატით, იგი ლოცავს ჯარს ჯვრით და არა მარტო ლოცავს, არამედ იგი თავათას ფეხშიშველი მიემართება მონასტრისკენ, რათა იქ ილოცოს თავათა დღენია დაკა. და როგორც კი გაიგებს იგი ამბავს, რომ მტერი შემოსევას აპირებს, იმ წუთშივე პირველ რიგში არა მარტო მალემზრბოლებს დააგზავნის იმისთვის, რომ ჯარი შემოიკრიბოს, არამედ მალემზრბოლებს იგი დააგზავნის ეკლესია მონასტრებში და თხოვს და უბძანებს მათ, რომ ილოცონ დაუცადებლად, ესე იგი დღედაღამ ლოცვაში იყვნენ, ლიეტანიობები მოაწყონ, წირვები დააყენონ, პარაკლისები აღასრულონ, რათა სულიერ ცხოვრებაში ეს გარდატეხა შეიტანოს, რათა აი სულიერი ბრძოლა მოიგოს მან, რათა შემდეგ უკვე მოგხდეს მოგება იმ დიადი ბრძოლებისა, რაც მართაც მოხდა და რაც მართაც აქვს. მთავარი ჩემთვის არის ის სიყვარული, რითიც აი ყველაფერს ამას აკეთებდა, უსაზრო სიყვარული ღვთისადმი და ადამიანებისადმი. და აი ამ სიყვარულით ეჭირა მთელი საქართველო თითქოს, აი გამოითხოვდა ღვთისაგან, იხსნიდა განსაცდელებისაგან, აი ამ თავისი თავდადებული ლოცვით, ღვაწლით, ღამისთევებით, უსაზღვრო სიყვარულით ეჭირა მთელი ქვეყანა და იფარავდა ამ განსაცდელებისაგან და ღმერთიც იწირავდა ამ სიყვარულს და მის ცხოვრებაში მართლაც საოცრად უამრავ განსაცდელებს და ქარტეხილებს გადაარჩინა ჩვენი ქვეყანა. ჩვენ თუ ნახავთ მის პირად ცხოვრებას, საოცარ მაგალითებს ვიპოვით იქ. აი მაგალითად, ჩვენ ვიცით შემორჩენილია მისი სიზმარი. იგი ხედავს სიზმარს დიდებულ ტახტს, რაღაც დიდებულ სასახლეში, პალატაში, დიდებულ ტახტს და გაემართება ამ ტახტისკენ, იმიტომ რომ იგი ფიქრობს, როგორც გვირგვინოსანს მას ეკუთვნის ამ ტახტზე დაჯდომა. და ამდენ შემოესმება უფლისმა, რომელიც ეუბნება მას, რომელიც აუწყებს მას, რომ ეს ტახტი მას არ ეკუთვნის. და გაუკვირდება თამას და იკითხავს კი, მაგრამ ვის ეკუთვნის მას ეს ტახტი? და ასეთ პასუხს მიიღებს, რომ ეს ტახტი ეკუთვნის ერთ-ერთ ქალს, ერთ-ერთ დიას, რომელიც მის სასახლეში მსახურობს, იმიტომ რომ მან თურმე 12 მღვდელს თავისი ხელით შეუკერა და მოუქარგა შესამოსელი 12 მოძღვარს, 12 მღვდელს. ანუ აი ასეთ ღვაწლში, აი ასეთი ღვაწლი, ასეთი ღვაწლის გამო უფლისათვის იგი სათნოარი და ეს ხდება მაგალითი თამარისთვის, რათა მანაც ასევე გააკეთოს, მანაც მოქარქოს და შეწიროს სასულიერო პირებს, აი შესამოსელი.
რაღა თქმა უნდა, ეს სიზმარი არ შეიძლებოდა დასაზრებოდა ნებისმიერ ადამიანს. ეს ეუწყა მას, ვისაც შეეძლო ეს მიიღო, ვისაც შეეძლო ეს გაეთავისებინა და ვისაც შეეძლო რომ ასე იგი ამის შესაბამისად მოქცეულიყო. ძალიან მნიშვნელოვანია სხვა შემთხვევა, სხვა მომენტიც, როდესაც იგი ერთხელ მას აუწყებენ რომ მოადგა მაცხოვარი სასახლის კარს და იგი ითხოვს ასე ვთქვათ შესაწირს და თამარს უნდა რომ თავის ხელით გადასცეს მას, მაგრამ მოხდა ისე რომ ამ დროს იგი სამკაულებით იმკობა და აი იმის გამო რომ აი ამან გარკვეული დრო წაიღო, როდესაც გავიდა თამარი ვეღარ იპოვა მაცხოვარი და ეს მისთვის იყო ძალიან დიდი სინანულის წყარო, იმიტომ რომ იგი მიხვდა რომ სიკეთის გაკეთების საშუალება წაართვა მას აი ამ სამკაულმა და ამის გამო ამ სამკაულს იგი შეწირავს ხაც. ანუ იქვე სინანულის ნიშნად აი ასე გამოხატავს თავის აქციას, აი ასეთ რაღაცას გააკეთებს. როდესაც მეფის შეუღლების ჟამმა მოაღწია, მისთვის ქმრად რუსი უფლისწული იური ბოგულუბსკი, იგივე გიორგი რუსი აირჩიეს. მნიშვნელოვანია თამარის სიბრძნე, იგივე არა სახელმწიფოებრივი საქმეების გადაჭრისას და განსაკუთრებით მე გამოვყოფთი უმნიშვნელოვანეს მოვლენას, ეს გახლავთ მის ქორწინებას. როდესაც გადაწყდა მისი დაქორწინება გიორგი რუსზე, რუს უფლისწულზე, მაშინ ეს მოხდა დარბაზმა თავად გადაწყვიტა. ისინი ვითომდა მიუდგნენ ამას სახელმწიფოებრივი ინტერესებიდან გამომდინარე, ჩათვალეს რომ მართლმადიდებლურ ქვეყანასთან დამოყრება ძალიან წაადგებოდა ქართველთა სახელმწიფოებრივ სიძლიერეს. მაგრამ აი აქაც კიდევ ერთხელ ჩდება თამარის სიბრძნე. როდესაც იგი გაიგებს ამბავს, რას ამბობს, იგი შეწუხდება და ამბობს, რომ როგორ შეიძლება აი ასეთი საქმის, ასეთი მნიშვნელოვანი საქმის ესე ნაჩქარევად ზერელად გადაჭრაო. იმიტომ რომ მართალია ის არის მართმადიდებელი, მაგრამ არა ყველა მართმადიდებელი მართლად ადიდებს უფალსო, გიხას უსვამს. და იქვე მიუთითებს, რომ მართმადიდებლები არიან ბიზანტიელები, მაგრამ ხშირად ბევრი ცუდი რამ შეუმჩნევიათ ჩვენთვისო და ჯერო როგორ შეიძლებოდა ადამიანის ესე ვთქვათ სამეფო კარზე შემოყვანა, როცა ჩვენ არ ვიცით მისი ავკარგი, არ ვიცით მისი ზნე, არ ვიცით მისი შეულება და მაცაც წინა მეფე თამარის აი ეს სიბძე შემდგომში გამოჩნდა, როდესაც მაცაც ამ ადამიანმა ვერ გაამართლა, არამცუ ვერ გაამართლა, არამედ ძალიან დიდი პრობლემები შეუქმნა საქართველოს. და საინტერესოა მისი სიტყვები იგივე გიორგი რუსის მიმართ. გიორგი რუსს ეუბნება, რომ შენო უფალმა მოგცა ეს ქვეყანა სამართა, ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის წილხვედრი ქვეყანაში მოგიყვანაო და მოგცა საშუალება, რომ მისი ერთ-ერთი მართველი ყოფილიყავი და შენ კიდე ეს ვერ დააფასე, ეს მარგალიტი ვერ დააფასე და მხოლოდ ამ ქვეყნიურს გამოეკიდეო. და მესამე ეტაპი, როდესაც რუსი არ შეეგუება იმას, რომ მას განდევნიან სამეფო კარიდან, იგი ამხედრებს იგივე ქართველებს, სხვათა შორის ქართველთა რაღაც ნაწილს და შეეცდება, რომ შემოუტიო საქართველოს და ერთიანობა დაშალოს. ეხლა რა სიმბოლო იხილება აქ ამ ყველაფერში? ფაქტიურად წმინდა მეფე თამარი კი არა მარტო იმას კი არ წინასწარ მეტყველებს თავისი ამ სიტყვებით, რომ არ შეიძლებოდა ესე გამოუკლებელად აი უცნობი თუნდაც მართლმადიდებლის შემოყვანა, არამედ ეს არის ფაქტიურად წინასწარ მეტყველება საქართველოს მომავალზე. ანუ აი ასეთი სიბძნით მიდგომა ხშირად არ ყოფილა, როდესაც ლაპარაკი იყო რუსეთთან კავშირზე. აი ბოლო 400 წლის მანძილზე სწორედ ეს სიბძნე, თამარისეული სიბძნე აკრძალათ ქართველებს, იმიტომ რომ იყო მხოლოდ გარეგნულს, მხოლოდ სახელს გამოკიდება, რომ ისინი მართლმადიდებლები არიან, ეს მართლმადიდებლური სახელმწიფო, ისინი დაგვეხმარებიან. და რატომღაც არავინ არ იხსენებდა წმინდა მეფეს ამ სიტყვებს, არა ყოველი მართლმადიდებლები მართლიად ადიდებდნენ უფალს. და წინასწარმეტყველება და გარკვეული მხილება შეგვიძლია ჩვენ აღვიქვათ აგრეთვე წმინდა მეფე თამარის სიტყვები, რასაც ის გიორგი რუს ეუბნება. ეს თითქოს აი ამ სიტყვებით თამარი კი არ ეუბნება გიორგის, არამედ საქართველო ეუბნება რუსეთს. აი რუსეთს
ნაცისტის ხელში, როცა აღმოჩნდა საქართველო, ესე იგი თუნდაც ამის შემდეგ მას რომ დაეფასებინა, თუ რა მარგალიტი ღვთის დაშვებით აღმოჩნდა მის სამფლობელოში ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის წილხვედრი ქვეყნის სახით, უდიდესი სიწმინდეების მქონე ქვეყნის სახით, უდიდესი რაღაც მადლის მქონე ქვეყნის სახით და სხვანაირად მოპყრობოდა ამ ყველაფერს. ესე იგი საქართველოს მიმართ სხვანაირი დამოკიდებულება ქონოდა, რაღაც ქონოდა მაშინ, ესე იგი იგი რაღაც შეძლებდა, რომ რაღაცნაირად თავი ემართლებინა უფლის წინაშე, მაგრამ სამწუხაროდ სწორედ აი ეს იყო დამოკიდებულება. სახარება რომ გავიხსენოთ იმათი, ვინც მარგალიტს ვერაფასებს. მაგრამ შეუღლება ხანმოკლე აღმოჩნდა. გიორგი რუსი შეეცადა დაებრუნებინა საქართველოს ტახტი და თამარი. ასევე სიმბოლურად გვეჩვენება ჩვენ ისევ გიორგი რუსის შემდგომის აქციელი, როდესაც იგი კვლავ ეპოტინება საქართველოს სამეფო ტახტს და აღარ დაგიდებს არაფერს. იმიტომ რომ მას უნდა არამარტო სამეფო კარი, არამედ სწორედ ერთობის დარღვევა უნდა დაო საქართველოს ერთობის დარღვევა. ესე თითქოს წინასწარმეტყველება არის აი რუსეთ საქართველოს დამოკიდებულებაზე. თითქოს აი ამაში ჩანს ის ღრმა აზრი, ის აი წინასახია, იმიტომ რომ აი წარსულში ხშირად არის რაღაცა ჩადებული სახე მომავლის. 1099 წელს თამარი დაქორწინდება დავით სოსლანზე. იგი იყო ღრმა შვენიერი ასაკეთა, ვითარცა შვენის მეფეთა შვილთა. დავითი ოფსთა მეფის ძე იყო და თამარის მამიდის რუსუდანის აღზრდილი. წყვილს შეეძინა ტახტის მემკვიდრე ლაშა-გიორგი. უფლისწულს მამა 12 წლის ასაკში გარდაეცვალა და იმ ჟამიდან თავმოსაყდრედ დაჯდა. რაც შეეხება თვითონ წმინდა მეფე თამარს, სამწუხაროდ თანამედროვე საქართველოს აკლია ფიქრი მეფე თამარზე. როდესაც ჩვენ გულისხმობთ ფიქს, ჩვენ გულისხმობთ ამაში იმას, რომ ჩვენ უნდა კარგად გავიაზროთ ამ ადამიანის, ამ წმინდანის სახე და ის უნდა იქცეს მაგალითი ჩვენთვის. აი ასეთი შედარება რო ავიღოთ, რომ უფრო მეტად დავაფასოთ წმინდა მეფე თამარი. ევროპაში და რუსეთში იყვნენ მონარქი ქალები, ხელისუფლებაში მყოფი ქალები, შეგვიძლია დავასახოთ მარიონ სტიუარტინო, ანა ავსტრიელი, ეკატერინე მეორე რუსეთში, რომლებმაც გარკვეული წვლილი შეიტანეს თავიანთი ერის ცხოვრებაში, ზოგიერთისთვის მათი ქვეყნის წარმომადგენლისთვის ეს ხალხი არის რაღაც სამაგალითოც კი, ზოგიერთთან გაიგივებულია ქვეყნის ძლიერება და საქებარ სიტყვებს არიშურებენ არამარტო ისტორიკოსები და მემატიანები, არამედ პოეტები და მწერლებიც უძღვნიან მათ ნაწარმოებებს. მაგრამ განა შეიძლება ჩვენ შევადაროთ მათი ცხოვრების წესი თამარ მეფის ცხოვრების წესთან. განა შეიძლება საერთოდ გვერდიგვერდ მოვიხსენიოთ ეს სახელები თამარ მეფისა და აი ხელისუფალი ქალებისა. მათი პირადი ცხოვრება, მათი ესე ვთქვათ თავისუფლება, მათი აღვირახსნილი ბევრ შემთხვევაში ცხოვრება, მათი ინტრიგები, ცილისწამებები, მათი დაუკობელი, ზოგ შემთხვევაში დაუკობელი სურვილი, სისხლის დაღვრისა და ასე შემდეგ, განა რა მოსატანია თამარ მეფესთან, რომლის მეფობის დროს ფაქტიურად არავინ არ დაჟილა, არავინ არ ისჯებოდა, არავინ არ დაჟილა სიკვდილით. და ერთადერთ ადამიანს თვალები დასწვა და დავით სოსლანმა და ისი თამარის უჩუმრად, იმიტომ რომ იცოდა ხასიათი წმინდა მეფე თამარისა, რომელიც მოწყალე იყო, შემწყალებელი იყო და რომ გაეგო მას, იმასაც აპატიებდა. ანუ ეს არის სულ სხვა ძალა, სულ სხვა ძალა, რომელსაც ეხტნობა წმინდა მეფე თამარი და აი ეს ძალა ძალიან კარგად ჩანს ნუქარდინისადმი მიწერილ მის წერილში. იგი ამბობს, მიმართავს ნუქარდის, რომელიც უზარმაზარი არმიით მოდის საქართველოზე, რომელსაც გადაწყვეტილი აქვს საქართველოს მოსპობა და დამხობა. შურიზიება მთელი მუსლიმური ქვეყნების სახელით. როგორ გაბედა ქრისტიანულმა სახელმწიფომ, წინა აზიის ქრისტიანულმა სახელმწიფომ ასეთი რამის გაკეთება, რომ ესე გაძლიერებდა მუსლიმებს შიშის ასაცებს. და რას ეუნება მას თამარ მეფე თავის წერილში, რომ შენ დაიმედებული ხარ შენ ოქროზე და ვერცხლზე, შენ დაიმედებული ხარ შენ ლაშქარზე, მაგრამ ეს არ არის ჩემი სასვება. ჩემი იმედი არის ცხოვრს ყოფილი ჯვარი, ჩემი იმედი არის ხატი, ჩემი იმედი არის ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი და
უფალი ჩვენი იესო ქრისტე. ჩემი იმედი არის ის ჯვალიო, რომლის შესამუსრავათაც ჩვენ დაძლუხარო. Da ai ეს არის ჩვენი ძალა და ამ ძალის ლაზე ვარ დაიმედებულიო. რუკნადინი და ყოველი თურქობა წამოვიდა საქართველოსზე. მოვიდა ზღვის უმრავლესი ლაშქარი და ბასიანთან დაიბანაკა. შევიდა თამარი ვარძიისათვის მშობლისა წინაშე და ცრემლითა შეავედრა დავით სოსლანი და სპამისი. შემდეგ კი თავად გაუძღვა ლაშქარს, ქვეითად, ფეხშიშველი, ლოცვით და ცრემლით. კვლავ დაიფარა უხრწნელმა დედამ თავისი წილხვდომილი მიწა. საქართველომ კი თავისი ძლიერების მწვერვალი დაიპყრო. ყველა ცხოვრებისეულ მომენტში რა მომენტიც არ უნდა ვნახოთ ჩვენ წმინდა მეფე თამართან, ჩვენ დავინახავთ, რომ სწორედ არა თავის ნებას, თავის ძალას ეხმობა იგი, არამედ ეხმობა სწორედ უფლის ძალას. მაშინაც კი, როდესაც საკვირველ გამარჯვებებს მოიპოვებს იგი ბრძოლებში, ამის შემდეგაც იგი კი არ გამპარტავდება, კი არ ამაყობს, არამედ უფრო ამრავლებს შესაწირავებს მონასტრებისათვის, უფრო ამრავლებს სამადლობეს ღვთის წინაშე და ამით ესე იგი მადლობას გამოხატავს იმ წყალობისთვის, რაც უფალმა მიაგო მას. რაღაც თქმა უნდა, ასეთი წმინდა მეფე იყო უდიდესი შემწირველი ეკლესია მონასტრებისთვის, უდიდესი სათნოებებს იქმნოდა იგი და მის დროს გაძლიერდა ტაძრები, გაძლიერდა მონასტრები და ეს ყველაფერი რაღაც თქმა უნდა თვითონ მას სიკეთეთ უბრუნდებოდა, თვითონ ქვეყანას აძლიერებდა და აი ეს ისეთი სიკეთეა, რომელიც არ ნამდვილად არ იკარგება. ქრისტე ღმერთო, მეუფეო ცათაო და ქვეყანისაო, შენ შეგევედრებ სამეფოსა ამას საქართველოს, ვატიოსნითა სისხლითა შენითა მოსყიდულსა და შვილთა ამათ ჩემთა, რომელნი შენ მომეცდა მერმე სულსა ჩემსა. ამგვარი იყო სიტყვები წმინდა და კეთილმორწმუნე მეფისა, დედოფლისა ყოვლისა აღმოსავლეთისა და დასავლეთისა, ჩრდილოეთისა და სამხრეთისა. ეკლესიები წმინდა კეთილმორწმუნე მეფის სახელზე საქართველოს ყველა კუთხეშია დაარსებული. დღესაც იგება მისი სახელობის ტაძრები და იწერება მისი ხატები. წმინდა მეფე თამარის მიმართ ჩემი დამოკიდებულება განსაკუთრებით გამორჩეულია ქართველ მეფეთაგან. ყველაზე მეტად მიყვარს მეფე თამარი და დემეტრე თავდადებული. ეს განსაკუთრებით ეს ორი წმინდა მეფე. და თამარი კიდევ უფრო გამორჩეულად, იმიტომ რომ ეს ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემთვის მის პიროვნებასთან დაკავშირებით არის ის უსაზრო სიყვარული, რომელიც ამ მეფეს ჰქონდა. თამარის რამდენიმე ხატი მაქვს დახატული. საერთოდ არ მიყვარს ერთი და იგივე თემაზე მუშაობა, სულ რაღაც ვცდილობ, რომ მრავალფეროვანი იყოს, მაგრამ აი თამარის მიერ დამოკიდებულება ამხრივაც გამორჩეულია, რომ რაღაც თუ დაუკმაყოფილებობის განცდა მაქვს. რაღაც ისეთი ხატი ჯერ არ დამიწერია, როგორიც მინდოდა. 4-5 ნამუშევარი მაქვს წმინდა მეფე თამარის, რამდენიმე ტაძარშია, ზოგი პირად კოლექციებში. იმედი მაქვს კიდევ დავწერო. ართმადიდებლული იყო მისი გარდაცვალებაც ამ ქვეყნიდან. გასვლა, როდესაც დადგა ეს დრო და ეს ჟამი, მან ჯერ უფალს ჯერ თავის სამშობლოს შეავედრა, ანუ თავის სამშობლოზე, საქართველოზე თხოვა და შემდეგ უკვე თხოვა თავისი სულისათვის. და ესეთი ნათელით სავსე სულით გავიდა ის ამ ქვეყნიდან და დამკვიდრდა იგი წმინდათა დაში და იმ ქვეყნიდან ევედრება საქართველოსთვის და ევედრება ჩვენი ქვეყნისთვის. წმინდა მეფე თამარი უნდა იყოს ხატი თითოეული ქართველისთვის. წმინდა მეფე თამარი უნდა იყოს მისაბაძი ყველა ქართველი მანდილოსნისთვის. განსაკუთრებით ჩვენი ახალგაზრდები, სწორედ აი ამ ასეთ წმინდანებს უნდა ბაძავდნენ ჩვენი ახალგაზრდები, არა შოუ ვარსკვლავებს, ვიღაც საეჭვო რეპუტაციის მსახიობებს, გაურკვეველ ადამიანებს, რომელსაც უბრალოდ ამ ქვეყნიური დიდება აქვს ამა თუ იმ ვითარების გამო მოპოვებული, არამედ სწორედ წმინდა მეფე თამარის ნაირ წმინდანებს, რომლებიც ჩვენს საბედნიეროდ გვყავს.